მოგესალმებით. დღეიდან ქართულ არხზე მე ლაშხარტიშვილი წავიყვან ახალ გადაცემას, რომელსაც დავარქვით ჩვენ სამართლის დრო, იმიტომ რომ სამართალი ალბათ ის არის უბრალოდ ყოველისა, რაც გვაკლია ყველას. შეიძლება კაცობრიობასაც ზოგადად, მაგრამ საქართველოში განსაკუთრებით და ამაში ალბათ ყველა დამეთანხმება. იმიტომ რომ სამართლიანობის აღდგენა, ესე უძახიან ხომ და უწოდებენ, სწორედ დამკვიდრება იყო თავარი მოთხოვნილება, რამაც გამოიწვია თუნდაც ხელისუფლების სრულება დაახლოებით 3 წლის წინ, მაგრამ სამართლიანობის აღდგენის გარდა შეიძლება ითქვას ბევრი რამ ნახეთ, ბევრი სხვა დაპირებას ნახეთ შეუსრულებელი, მაგრამ ეს დაპირება განსაკუთრებით სწავე და მტკივნეული იყო, იმიტომ რომ ნორმალური ადამიანისათვის სამართლიანობის არქონა ალბათ არის ყველაზე მტკივნეული, ყველაზე მძიმე, იმიტომ რომ უფლებაშელახული შეურაცხყოფილი საზოგადოება დარჩა დაახლოებით ასეთ მდგომარეობაში. დაახლოებით ვამბობ, იმიტომ რომ ალბათ 100%-დან 1%-მა თუ აღიდგინა საკუთარი უფლებები და ამ 1%-ში შედიოდა სამწუხაროდ უპირველეს ყოვლისა თავად ხელისუფლების წარმომადგენლები, იმიტომ რომ მათი საქმეები გაცილებით უფრო სწრაფად იხილება სასამართლოებში და როგორც ეხლა თამაზელის ბარაშუმა დაწერა ახლახანს სოციალურ ქსელში, მისი საქმე მაგალითად რატომ ეხილებოდეს სხვის საქმეზე უფრო გვიან გავგებარია. ნუ ასეთი თამაზის მდგომარეობაში არის თელეკარტული საზოგადოება, არის მოლოდინში სამართლის, უსასრულო მოლოდინში და ნუ როგორც უკვე თქვით, არა უმეტეს 90%-ისა 1%-ისა დღემდე ამა თუ იმ დოზით დაიძრა პროკურატურაში თუ შემდგომ სასამართლოში. დაან ჩვენი საქმეები არის სადღაც გაყენული, დაკარგული და შესაბამისად ერთის ხრივ ეს ადამიანები რჩებიან ძიმე მორალურ მდგომარეობაში, მატერიალურ მდგომარეობაში, იმიტომ რომ უამრავი ქონება წარმოული ადამიანისა, გარდა იმისა რომ დახოცილი ადამიანების ოჯახები არსებობს, არსებობს ნაწამები ადამიანები და სხვა მრავალი, რომელთა ზარალი მორალური შეიძლება ითქვას უფრო ძიმეც იყოს, მაგრამ მატერიალურ მხარეც არ უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ადამიანს თუ სიცოცხლე წაართვის, ბუნებრივია მას სხვა უფლებების რეალიზების საშუალება უკვე აღარ დარჩება, ასე რომ სოციალური უფლებები, რომელიც ამ შემთხვევაში პოლიტიკური სამოქალაქო უფლებებთან პირდაპირ კავშირშია, არანაკლებ მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც შეიძლება გვესაუბრა ჩვენს გადაცემების ციკლში, რომელიც ყოველ 4 შაბათს 9 საათზე გავა ეთერში, ეს არის სამართლიანობა და მისი მრავალმხრივი გამოვლინებები თუ გამოხატულებები, უბრალოდ მრავალმხრივი სამწუხაროდ როგორც წესი არ არსებობა თუ ნაკლეობა თუ კვეთრი და მწვავე დეფიციტი. ჩვენი გადაცემის პირველ სტუმრად დავირჩიეთ ბატონ გახუკავა, ცნობილი იურისტი, პოლიტიკოსი, ადვოკატი აწუკვე და ხელახლა ასე თქვა დაუდგენელი ამ სტატუსის, ალბათ არავის არ გაუკვირდება ამ ადამიანის ჩვენთან მოწვევა ამ გადაცემაში, მარტო იმიტომ კი არა რომ ის თქვა ასე თქვა პირადად ჩემი მეგობარია, არამედ იმიტომ რომ ის გახლავთ ერთ-ერთი იშვიათი წარმომადგენელი პოლიტიკური კლასისა, ესე დავარქვათ ცოტა მოძველებული ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, რომელიც დღემდე დარჩა იმ პრინციპების, იმ მოთხოვნილებების, იმ მოთხოვნების ერთგული, რომლის გამოც აი როგორც უკვე ახსენეთ, ჩვენ ხელისუფლება შეიცვალა, იმიტომ რომ მე მაინც თვლი და თუ ახა სხვაგვარად თვლის, ვიტყოდი რომ არა სოციალური სიდუხშირი, რომელიც იყო ქვეყანაში და შეიძლება დამძიმდან იგივე დარჩა, არამედ სწორედ სამართლიანობის ნაკლებობა კი არა, პრაქტიკულად არარსებობა იყო, რამაც გამოიწვია ძალიან ძლავრი და მოძალადე ხელისუფლების დამარცხება. ახა დიდი მადლობა მობრძანებისათვის და დავიწყებდი გადაცემას ალბათ მაინც იმ საზარელი კადრებით, რომელიც გავცელდა ახლახანს, თუმცა მე არ ვიტყოდი, იქნებოდა უფრო განსხვავებული და კითხვასაც უფრო სხვაგვარად დავსვამდი. შენ რას ფიქრობ? ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები იმის თაობაზე, რომ ყველა მონაწილე, რომელიც ამ კადრებში იყო ასახული, დღეს არის დასჯილი გარდა ორი ადამიანისა, რომელიც გაიქცა ქვეყნიდან საუბარია ვინ ოხტა კოდუაზე და კიდევ ერთ პიროვნებაზე. და სულ ჯამში რაც მოვითვალეთ და დავითვალეთ ჩვენ, გამოვიდა რომ 12 ადამიანი აუპატიურებდა საქართველოსში ციხეებში ადამიანებს და აწამებდა, ეს რაღაცა ლოგიკასთან ახლოს არის. თუ ასია, მაშინ ჩდება საპირისპირო კითხვა, რომ მაშინ იყო განა სისტემური დანაშაული, შეიძლება მასშტაბის სისტემური დანაშაულის და სახელმწიფოებრივი დანაშაულის მართულობის დანაშაულის ყოფილიყო 12 კაცის მიერ განხორციელებული და დაორგანიზებული? დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის ლაშა, დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის. რაც შეეხება ამ თემას, საინტერესო თემა არის. და სამწუხაროდ ყველანაირად შეგხვდება ეს ჩვენს მედია საშუალებებში გარდა ობიექტური კონტექსტისა, რაც შენ დასვი ხა შეკითხვა. ხო, შეკითხვა ჩდება, ხო? სიმართლე არის, ჩემი აზრით, სიმართლე არის მდგომარეობს იმაში, რომ ამ კადრებზე და ამ პროცესზე მთლიანად აქ ამ კონკრეტულ კადრებზე მარტო არ საუბრობთ. პასუხისგებლობა თანაბარწილად ეკისრება ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას. ეს არის ერთი და იგივე დოზით მონაწილეობენ ამ პროცესში, იმიტომ რომ საქართველოში გაჩნდა უკვე ფარული ვიდეო ჩანაწერების ბაზარი, კომერციული ბაზარი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა არჩევნების წინ, პოლიტიკური კრიზისის წინ თუ კრიზისის დროს არის მოთხოვნა, კადრები მჭირდება. აი როგორც პოლიტიკურ პარტიას ჭირდება ბენზინი და მონო და
კიდე რაღაც პლაკატი იმისთვის რომ ჩაატარო საარჩევნო კამპანია, აი ასევე სამწუხაროდ საქართველოსში ისევე როგორც ელცინის რუსეთში იყო ეს მიღებული, აუცილებელი კომპონენტი ხდება პოლიტიკურ საარჩევნო კამპანიის წარმოების დროს. ანუ ხელისუფლება სათავისოდ ინახავს ამ კადრებს, რეალიზებას არ უკეთებს სამართლებრივი კუთხით, თუ სხვასაც შეიძლება მიყიდოს დაუშვათ. შეიძლება სხვასაც მიყიდოს. ბაზარი ზუსტად ბაზარს რატო ხმარობ ამ ტერმინს, რომ ბაზარს აქვს ასეთი პრინციპი ფინანსურ ბაზარს, როდესაც არის მოთხოვნა, იქ ჩდება მიწოდება. ანუ თუ გაჩნდა მოთხოვნა, რომ საქართველოში შემოვიდა მოდაში მაგალითად ქუდები, რაღაცა კონკრეტული მოდელის და 5000 კაც უნდა ამ ქუდის დახურვა, აუცილებლად გაჩნდება მიწოდება, ესე იგი ვიღაცა ან შეკერავს, ან იყიდის, ან იმპორტს გააკეთებს. პრეცედენტი შეიძლება დაასახელო, როცა სხვამ გამოიყენა გარდა ხელისუფლებისა და ნაცმოძრაობისა, რომელთაც გასაგებია საიდან. არა, მაგას ვიძახი. თავიდანვე ვთქვი მე, რომ ეს არის ორი მონაწილე ამ პოლიტიკური ბაზრისა, თუმცა პოლიტიკური ბაზრის პრინციპი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ხედავთ, რომ თავიდან ამ კადრების, ასე ვთქვათ, საავტორო უფლებას ვერ წამართვეთ ნაციონალურ მოძრაობას. მათ მოიგონეს ეს სიბინძურე. ჩვენ სააკაშვილამდე სკაიბინძური ხელისუფლება ყავდა, მაგრამ ეხლა უნდა ითქვას, რომ არა, ედვარდ შევარდნაძეს ეხლა ბევრი ცოდვა აქვს ნამდვილად ჩადენილი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ არ ვიცი ეს მან აღკვეთა თუ თავში არ მოვიდა იმ დროს არავინ, ესეთი რამ მაშინ, ესე იგი არ ხდებოდა. თუმცა ასლანზე ამბობდნენ მიშასთან დაკავშირებით. ამბობდნენ, მაგრამ არ გაუცელებია. ხო, ჩვენ ლაპარაკობთ დადასტურებულად ამას ინდუსტრიის სახე, მისცა მიხეილ სააკაშვილმა, რომელმაც დაიწყო ამისი დამზადება და ამ ინდუსტრიის განვითარება, ასე ვთქვათ, აი 100 ქარხნის გახსნას რო აპირებდა, 100 ქარხანა არ გახსნა, მაგრამ ამ ინდუსტრიის განვითარებაში თავისუფლი შეიტანა ბიძინა ივანიშვილმა, იმიტომ რომ ის ითხოვს და ის იძახის, რომ მე მჭირდება კადრები ხა. ამის დადასტურებელი არის, ნუ დადასტურებული არ არის, რა თქმა უნდა, 1 ოქტომბრის წინ გავრცელებული კადრები, თუმცა თავისთავად ის გარემოება, რომ არ არის დღემდე ეს ფაქტი გამოძიებული, მე ფიქრობ, უკვე არის არაპირდაპირ მტკიცებულება, რომ გავრცელება არ არის, თუ თავად წამების ფაქტი. გავრცელება არ არის. არც წამება არ არის გამოძიებული ეგ წამება. გავრცელებაზე ხო არის ვერსია, რომ ბედუკაძე მოიპოვა. ვერსია ამას ლაპარაკობთ, ეს ვერსია რატო? ვერსია შეიძლება იყოს ლაშა ქართული ოცნება, რომ ოპოზიციაში იყოს. 3 წელია ხელისუფლებაში არიან და მათ შეეძლო დადასტურებულად გამოეძიებინათ ეს ფაქტები. რა თქმა უნდა, ეს საქმე არ არის გამოძიებული. ისევე როგორც გამოძიებული არ არის სწორად ახსენე შენ თავისთავად წამების ფაქტები. კი, რა თქმა უნდა, არა, არ არის უფრო მნიშვნელოვანი და რატო? მორალურად შეიძლება თუ პერსონალურად ლაპარაკოთ ჩვენ, რომ და რა, მორალურადაც უფრო ყველაზე მძიმე დამნაშავე აქ არიან მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი და არა ის უბირია დაუშვათ, რომელიც უშუალოდ გაუპატიურებას. რატო ლაშა გიხსნი? იმიტომ რომ მე რატო ხთქვი ეს ბიზნესი და ინდუსტრია შემთხვევით არ ვახსენებ ამ ტერმინებს. ყველაზე დიდი დამნაშავე არის ვინც ამ მოთხოვნას აჩენს, რომ ჭირდება კადრები. როდესაც ასეთ მოთხოვნას აჩენს ხელისუფლება ან ისეთი ძლიერი პოლიტიკური ძალა, როგორც არის ნაციონალური მოძრაობა, უბირიები ყოველთვის მოინახება და კოხთა თოდები ყოველთვის მოინახება. აი შენ რომ მოგწოს სკანდინავიაში ყველაზე განვითარებულ და აყვავებულ ქვეყანაში არაფერი რო არ აკლიათ და თავზე რო გადაზდით ყველაფერი, იქაც გამოდგა ბრეივიკი, ხო, გამოჩნდა. ანუ 1 და 2 უბირია და ბრეივიკი ყველა ქვეყანა. თავი არის რომ აი ამას ვამბობ, ამიტომ ვამბობ, რომ ყველაზე დიდი დამნაშავე ამ კადრების საკითხში არიან სააკაშვილი და ივანიშვილი, რომ მათ მისცეს უბირიას ხო არ მიუცია ამისთვის სისტემური ხასიათი, ინდუსტრიის ხასიათი მისცეს მას. სააკაშვილმა იმით ძველ კადრებს იყენებდნენ, ახალ კადრები ერთი ფაქტი იყო. კი არა, ძველ კადრებს რო იყენებენ, ამაზე არის. მე ვინ იყენებს ამ ძველ კადრებს დღეს? ეხლა ზუსტად ფარესაშვილის კადრები არ იძიებენ, გამოყენება არის ბევრი სხვადასხვა სახის. უმოქმედობითაც არ იძიებენ, ინახავენ, არ შლიან, აურცელებენ, იმუქრებიან გავრცელებით. ეს ყველა შემთხვევაში არის. სხვანაირად ვიკითხავ. აი მაგალითად, ჯერ იმ კითხვას დავუბრუნდეთ პირველად. ერთი რაღაც მინდა დავასრულო მინდა, რომ ჩვენ საზოგადოებას ეხა სუფეხებზე კიდია კონკრეტულად რომელიმე ადამიანს გამოუქვეყნებენ თუ არა, ყოველთვის ჯერჯერობით ვიზი არის. რამდენ კაც აწარმოებდნენ ციხეებში თქვენი მოსაზრებით? ძალიან ბევრი. 1000-ობით. კი, 100-ობით მაინც ნამდვილად. 12 კაცმა როგორ მოახერხა ამას გაკეთება? ამას მომობ ლაშა, რომ არავინ არ არის დასჯილი, 7 წელი მიუსაჯეს იმ გარეცარ უბირიას, რომელიც თვითონ აუპატიურებს მამაკაც და ერთი თვის წინ ახალქალაქში ვიყავი სასამართლო პროცესზე, ოქროს საათი მოიპარა ახალგაზრდა ბიჭმა და 11 წელი მიუსაჯეს. ეხა ხო დღესავით ნათელი 7 წელს მისჯა, მარტო სუბუქი სასჯელი კი არ არის, იქ როგორ ხდება? მე 7 წელს მოგისჯი, მე აპელაცია 1 წელს ჩამოგაწრებს, მე 1-3 დრო გაგივა უადო გეხება, ისა ადამიანდე გეხება და ასე კეთდება ეს ყველაფერი. კარგი, მოდი ესე ვიკითხავდი ერთ რამეს, რომ ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად დღეს ოპონენტი არ ყავს და ამიტომ მე შევეცდები რომ გარკვეულწილად შევითავსო მათი ასე ვთქვათ პოზიცია, თუმცა მე საავტორო გაცემა მაგ და მეტად მაძლეობა საკუთარი აზრი გამოხატო, რომ ნუ გამოძიება რთულია, დრო ჭირდება და ასე შემდეგ და ეს დრო უსასრულოდ მიდის. მაგრამ თუ
თუკი დაჯდას თქვათ ვერ მოასწრეს ან ვერ მოახერხეს რაც ასევე არ არის ასე თქვათ საამაყო მათი მხრიდან. უფლებამოსილების შეჩერების ინსტიტუტი რამდენად ეფექტურია საქართველოში და რატო არ ხდება მისი გამოყენება. ამ კითხვას დავსვამდი თუნდაც აი კონკრეტულად კადრებთან მიმართებაში. ვინმე ყოლბაია დაასახელეს არქანიამ, არქანის ადვოკატი ასევე არქანია, არქანია შეგახსენეთ მაყურებლებო გახლავთ ადამიანი რომელთან მიმართებაში წამების და ასე შემდეგ ფაქტი ფაქტორი დადასტურებულად შეიძლება ჩაითვალოს, მისმა ადვოკატმა დაასახელა ეთერში სხვათაშორის სახელმწიფო არქი დავარ ვქოთ მოდით მაინც GDS-ზე რომელიც სახელმწიფო არის, აბა რა, სახელმწიფო ოჯახის არქი არის. ხო, ივანიშვილის ოჯახს ეკუთვნის, ისინი ხელისუფლებასთან ახლოს არიან რბილას ვთქვათ და აქედან გამომდინარე, ნუ სახელმწიფო არქი უნდა დავარქოთ ამ ყველაფერს. ხო და აქედან გამომდინარე, ამავე არხზე ადვოკატმა ასევე გვარად არქანიამ დაასახელა მისი დაცვის ქვეშ ყოფნის პირის წავებაში მონაწილედ ვინმე ლაშა ყოლბაია. აი თუნდაც ეს ფაქტი დასახელებისა. ეს არ არის საკმარისი რომ ვთქვა, ეს ადამიანი მოიხსენოთ კიდე თუ არა მწავებლად და გამოუპატიურებლად და ასე შემდეგ, მაგრამ არის თუ არა საკმარისი საიმისოდ რომ პროკურატურამ დროებითი ზომის საშუალო, ესე იგი სახით და არის თუ არა საჭირო გამოიყენოს უფლებამოსილების შეჩერება, იმიტომ რომ ადამიანი რომელზეც არსებობს გავსი განცხადებები შეიძლება 3 და 4 ბატონ მუშაობს, ანუ ეს ყოლბაია? ეს ყოლბაია არის გამომძიებელი მოქმედი, ისევე როგორც მაგალითად ვაზეგაშვილის საქმეში არერძი დასახელებული ქალაქ თბილისის პოლიციის სამართლოს უფროსის მოადგილე, ვინმე სამარღანიშვილი მრავალად ასეულჯერ დასახელდა თავადაც გარდაცვლილი და მოკლული ივრი ვაზეგაშვილის მიერაც, ოჯახის მიერაც, ადვოკატების მიერაც, ჩემს მიერაც, შენს მიერაც ალბათ და ასე შემდეგ. ასეთი ხარაზიშვილიც კითხა აუცილებლად, იგივე კრიალაშვილის ნომოს საქმეში და ბევრი. ესეთი ადამიანები რჩებიან ადგილზე. კარგი, დაუშვათ და ვერ დაუმტკიცეს თუ არ დაუმტკიცეს, ეს სამკე პრობლემაა და ცუდია რომ, ნუ, თუნდაც ის თავის გამართლება რომ ვერ მოასწრეს, არ არის საკმარისი, მაგრამ უფლებამოსილების შეჩერება მაინც მოითხოვს კიდე უფრო მეტას მტკიცებულებას, ვიდრე მსგავსი განცხადებები საჩივრებში დაფიქსირებული, ტელევიზიაში დაფიქსირებული და ასე შემდეგ. არის თუ არა სწორი რომ გამოიყენონ ეს მექანიზმი? რა თქმა უნდა, არის სწორი ლაშა, მაგრამ მე არ მინდა ჩვენ გადავიდეთ ბუკვაედობაში და ეხლა ჩვენი თავი რადგან თავრობა აქ არ გვესწრება, ეხლა თავრობის ადვოკატობას. არა, სიმართლე უთხრას, ტელემაყურებელი გვიყურებს, რატომ ვატყუოთ? არ ხსნიან ბიძინა ივანიშვილის დავალებით. იმიტომ რომ ეს ბიზნესი ჭირდება ბიძინა ივანიშვილს. ეხლა თუ ყველა კადრის დამზადებელი და გამორჩელებელი გამოიძია, მე კი არ მისემენ ამ კადრებს. ეხლა დღეს ხო გავრცელდა არის ესეთი ვერსიაც, არ ვიცი რამდენად სწორია, მაგრამ კოლომოისკის ეს კადრები მისცა იმან, რა ქვია, კოდუამ თუ რომელიღაცა. არ აქვს მნიშვნელობა გვარს. მაგრამ თავისთავად ეს ადამიანები თუ უსაფრთხოდ არ იგზნობენ თავს, მაშინ კი არ იქნება ეს ვაჭრობა. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ბიძინა ივანიშვილი დღეს არის ამ უკანონო, როგორც აი ნარკო ბარონები ხო არიან, ვინც ყველაზე მეტ ნარკოტიკებს ვაჭრობენ. აი ამ კასეტების ბიზნესში არის ყველაზე დიდი კასეტ ბანორი ბიძინა ივანიშვილი. ის ფლობს ამ არქივს დღეს, ის იყენებს. ნაცმოძრაობა ფლობს ალბათ, ხო? ნაცმოძრაობა ფლობს, ასლებს უბრალოდ ნაცმოძრაობისთვის ამას ფასი არ აქვს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ამ ნარკოტიკის მომხმარებლები ისინი არ არიან, ხო? ნაცმოძრაობა ალბათ ამზადებს კიდევაც 2016 წლის არჩევნებისთვის რაღაცა, ნუ ხე ჯერჯერობით ყველაზე დიდი რაც ნახეთ, ის იყო, რა ქვია, რაღაცა ფოტოსურათები გამოაქვეყნეს თუ არა, ის სატელეფონო ჩანაწერები რომ გამოაქვეყნეს ქართული ოცნების წინააღმდეგ არჩევნების წინ. კი, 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 და სხვაებიც ხო იყო. მაგრამ სხვა რაღაცის თქმა მინდა ლაშა, მე საერთოდ არ მაინტერესებს ეს ახლა კონკრეტულ დეტალებზე. ჩვენ საზოგადოებას ქართული არქი ქვია ამარს და ტრადიციული საზოგადოება უყურეთ ალბათ და რა მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ცხოვრების წესში შემოდის აი ეს მახინჯი ფორმა, რომელიც არ იყო ადრე, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თინაკი და შელმა თქვა, რომ კვერცხიო ნორმალური მოვლენა არისო პოლიტიკურ პროცესში და ნორმალური მოვლენა ხდება ის, რომ უნდა ვიღაცას მიუსწრონ აბანოში ან სასტუმროში ან საყვარელთან და შარვალ ჩახტილს უნდა გადაუღონ პოლიტიკოს, ჟურნალისტ, პროკურორს, მინისტრს, ეს ითვლება ნორმად, ეს იქცევა ნორმად. ყველა არჩევნებში დაჯდია ფორმალურად. ფორმალურად რო დაჯდიარი ეს ნახეთ ხედელიძე როგორც დაისაჯა. ეს არის გახსოვთ თქვენ ელცინის რუსეთში იყო მიღებული პრაქტიკა, თუ გახსოვთ ცნობილი კადრები არაერთხელ გამოქვეყნდა, ხან გენერალური პროკურორი გადაიღეს აბანოში, ხან ვიღაცა მინისტრი გადაიღეს საუნაში და სანამ იყვნენ იქ ივანიშვილები და ეს ოლიგარქები რომლებიც მაშინ განაგებდნენ 2001 წლამდე ვითარებას, იქ იყო ეს უდიდესი ბიზნესი. აი ეს ბიზნესი გადმოვიდა ეხლა საქართველოში. ეს ხდება ისეთივე ნორმა პოლიტიკური ცხოვრებისა როგორც ის რომ პლაკატი უნდა გაატრაკეთოს. ეს არის ჩემთვის მიუღებელი. რა შეიძლება იმას შენ რო თქვი რომ იძიებენ თუ ვერ იძიებენ? რა თქმა უნდა, არ იძიებენ. ორი კვირით დამნიშნო მთავარ პროკურორად, ორი კვირის შემიშვა მთავარ პროკურორის კაბინეტში. აი თუ რომელიმე მწამებელი და თუ რომელიმე გამავრცელებელი დარჩება გარეთ, აი მე ვნახოთ. ყველამ ძალიან კარგად იცით რომ დღეს ეს უუნარო და კორუმპირებული პროკურორები ინიშნებიან, იმიტომ რომ სწორედ არ გამოიძიონ საქმეები და მე არა ვარ მარტო რა თქმა უნდა ესეთი სასწაულთ მოქმედი, ძალიან ბევრი ადამიანს დავასახელებ, მე გასაგებია რომ თავობა პროკურორად არ დავნიშნოს, მაგრამ შეუძლია დანიშნონ მათი გუნდის წევრი არის კახა კახიშვილი, მათი გუნდის წევრი არის ირმა ჭკადოა, ყოველ შემთხვევაში მათი მტერი არ არის გელა ნიკოლაიშვილი და
ბევრი სხვა ადამიანი შემიძლია დაასახელო, რომელსაც შეუძლია რომ მოკიდოს პროკურატურას ხელი, ისე როგორც საჭირო არის და არა ისე რომ პროკურატურა დღეს გადაქცეული არის მაფიის ადვოკატების კანტორად. კარგი. გამოძიება არ ხორციელდება. Ну, а сусти аргументები აქვს, თუნდაც თქვა, გასამართლებლად თავის რატო ვერ ხორციელდება, ისინი ასე უწოდებენ, მაგრამ კიდევ ერთხელ დავუბრუნდები ჩემს შეკითხვას. კაი, ვერ იძიებენ, ცუდია საშინელებაა და ალბათ თავის პასუხს არ თუგენ მიიღებენ, მაგრამ უფლებამოსილების შეჩერების საკითხს ვიმეორებ. ყველაზე მცირე. ამას ჭირდება, აი ძალიან მაღალი სტანდარტი ჭირდება თვისებების. აი რა მოთხოვნებია კანონით დადგენილი, რომ სიტყვაზე ბოდიში გამოთვისათვის პოლიციის უფროს თბილისის უფროს მოადგილეს ამარღანიშვილს მაგალითად შეუჩერონ უფლებას. ამისთვის რა არის კანონით დაუცილებელი? არაფერი აბსოლუტურად, ეს არის თავიდან ბოლომდე დამოკიდებული შინაგან წმენაზე, რომელიც უნდა ქონდეს პროკურორს და არა სასამართლოს. აქედან გამომდინარე, ამას არაფერი გამოძიება. გამოძიების დასრულება უნდა. ანუ არანაირი რომ აი ვადაში რო ჭირდებოდეს ექსპერტიზა, ვიდეო რაღაც აბსოლუტურად ესეთი არ არის. ლაშა და ყველა ძალიან კარგად გვესმის რომ რატო არ უჩერებენ ამ ყოლბაიებს სამარღანიშვილებს. სამარღანიშვილებს უფლებამოსილებს, იმიტომ რომ დღეს თავიდან ბოლომდე საქართველოს მთელი პროკურატურა 99% არიან ყოლბაიები. პროკურატურაში კადრები ხო არ განახლებულა. პოლიციაშიც იგივე ხდება, ხო? Ну, полиция цели структураა და უნდა ვილაპარაკოთ კონკრეტულად სხვადასხვა უწყებები. აი, პროკურატურა ბევრად უფრო ადამიანური რესურსების თვალსაზრისით 400-500 კაცი არის სულ პროკურორ გამოძიებლების корпуსი, ხო? თავიდან ბოლომდე არის ადეიშვილის კადრები. რა, ყოლბაიას რომ შეეხონ თქვენ რა გონიათ, იმ პროკურატურაში შეიძლება ერთი 10-15 კაცი იყოს სულ, რომელიც კრიმინალი არ არის. სულ ყველას ანიარაღი აქვს ჩადებული, ანწამალი აქვს ჩადებული, ანიძულებით ჩვენებაზე, ესე იგი სულ ყველა არის მინიმუმ გასაყრელი და ძალიან ბევრი დიდი ნაწილი. მე ვიდავენ თუ აწყობთ და ჭირდება. აწყობთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ რომ როგორც შევარდნაძის დამრბევი მღებრიშვილი დაიტოვა სააკაშვილმა, ასევე სააკაშვილის დამრბევები და სააკაშვილის, იმიტომ რომ გაშუქდა მაშინ. ასევე სააკაშვილის დროინდელი გამყალბებლებიც, დამრბევებიც, იგივე ხარაზიშვილის საქმე ახსენეს, შენ ამ ხელისუფლებამ დაიტოვა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებასაც არაფერი არ განასხვავებს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებისგან, რაღაც ცირე ნიუანსების მეტი, ამიტომაც ავტორიტარულ რეჟიმს ჭირდება აუცილებლად პროკურორი, რომელიც არის საქმის გამყალბებელი. ძალიან კარგი მაგალითი არის Facebook-ზე მქონდა მე სტატუსი, რეითი გასხოვდება დამოუკიდებელი მოსამართლე ვიკერძოებული მოსამართლისაგან. მაგალითად თქვენ ნახეთ უგულავას საქმეზე. უგულავას დროს დაინიშნა მოსამართლედ ჩხიკვაძე, რომელიც იყო მათი ერთგული მოსამართლე, კარგად შეარჩიეს ნაციონალების პარტაქტივი, ნაციონალური მოძრაობის დროს 2007 წელსაა დანიშნული. მოსამართლე ლილი მსხილაძე, რომელიც მუშაობდა მანამდე იყო დანიშნული ნაციონალებამდე, გააგდეს სამსახურიდან, როგორც ასე ვთქვათ, შევარდნაძის მომხრე. არა, შარას შაფერნაძე აფერ შეხება არ ქონდა ლილის, ზოგადად დამოუკიდებელი მოსამართლე იყო და როგორც დაუმორჩილებელი. წავიდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება, ლილი აღედგინა თავისი სამსახურში, მობრუნდა, ნუ ჩხიკვაძე დარჩა არ მოუხსნიათ. და მოხდა ასე რომ უგულავას ორი საქმე მოხდა, ერთი ჩხიკვაძესთან, ერთი ლილი მცხილაძესთან. აი ნაციონალურმა მოძრაობამ თვითონ რო დანიშნა ის მოსამართლე, იმან გამოიტანა უგულავას წინაამდე და უგულავამ რომელიც მოხსნა და გააგდო კაბინეტიდან, იმან გამოიტანა უგულავას სასარგებლოდ. თუმცა უგულავა თქვენი აზრით იყო თუ არა დანაშავე? უგულავა რა თქმა უნდა იყოს სისხლის სამართლის დანაშავე, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლომ რაც გამოიტანა გადაწყვეტილება, ის არ ეხებოდა მის დანაშაულობა უდანაშაულობას და ის იმყოფებოდა უკანონო პატიმრობაში. თუმცა რატო გაუშვეს ხა თქვენი? ისევე როგორც გიორგიო პროპირიძეც იმყოფება უკანონო პატიმრობაში, ეს არ ნიშნავს რომ დანაშავე არ არის, მკვლელი როგორ შეიძლება უდანაშაულო. როდ უცნაური იყო ის ფაქტიც რომ 9 თვის განმავლობაში თუ ვერ დაუმტკიცეს ბრალი, რაღა მე 9 თვის. ხო, მე 24 საათში დაუმტკიცეს. აი ცოტა უცნაური ამბავი იყო ესეც და რატო მოხდა ესეც გარკულ პიარის ელემენტ შეიძლება შეიცავდა. შეიძლება არც ვკითხოთ მეორე ბლოკში ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ. ჩვენ დაბუნდით ეთერში, საუბრობთ სამართლიანობაზე, იმიტომ რომ ეს არის გაცემა სამართლის დრო, რომელიც ამიერიდან ყოველ ოთხშაბათ 9 საათზე გავა ქართული არქის ეთერში. ჩვენ ისტომარე გახკუკავა, რომელსაც დიდი ძარდგენა მეორე ბლოკში მაინც აღარ ჭირდება. პირველში საჭირდებოდა, მაგრამ ბევრი ვისაუბრეთ მაინც. კახა, შენ საუბრობდი მოსამართლეებზე, რომელთა დაკავშირებითაც ძალიან საინტერესო ვითარება, ასე ვთქვათ, უმრავლესობა მოსამართლეების არიან ის ადამიანები, რომელთა საქმიანობის შედეგი იყო თუნდაც 200 პოლიტიკური პატიმარი. 200 პოლიტიკური პატიმარი 100-ა თუ ისია, შეიძლება ითქვას, რომ საბოლოო დადასტურებულად შეიძლება 100-ად ჩაითვალოს, იმიტომ რომ სასამართლო, იმიტომ რომ პარლამენტმა დაადგინა, ასე ვთქვათ, მათი უდანაშაულობა და ნუ ისინი, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დევნილებად და პატიმრებად იქნენ გამოცხადებული. ეს 200 ადამიანი გასამართლებული იყო ამ სასამართლო კორპუსის მიერ. დღეს შეიძლება ისინი, ну, როგორც ამობენ ხელისუფლებიდან, ასეთი კასრის ეწოლის ქვეშ არ იყვნენ, ან იყვნენ და ამიტომ ხანდახან ბედავდნენ ხოლმე უფრო თავისუფალი გაწყვილების გამოტანას, ნაწილი მათგანი მაინც, მაგრამ ну, პრინციპულ და კარგ მოსამართლებად ალბათ ვერ შეიძლებაერ ვერასდროს და რამდენად შეიძლებოდა ამ სასამართლო კორპუსის დემოკრატიული მეთოდებით გადახალისება უფრო ჩქარა, ვიდრე ეს ხდება, ну, თუ ხდება საერთოდ.
Ուշտոշի ուզնես պես ասամարսլոս տարջումարիս դանիսույ շեմտեք հաղաց նիչնեմբի գաչտարոմ դիտքոս դա արիս պտելովարոմ տանտանովիտ չանացլում է մողթես ախորվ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 
უფრო ჩქარა დაწყებული იყო ამ კონფლიქტში. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა და ეს არაფერი ამაში ნოუ-ჰაუ არ არის, ძალიან ბევრმა ქვეყანამ ჩაატარა არსებობს ასეთი ტერმინი სასამართლო რეფორმა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ სასამართლო რეფორმის შედეგად იცვლება როგორც სისტემა, ასევე ამას აუცილებლად მოყვება ხოლმე საკადრო ცვლილებები, განსაკუთრებით ისეთი ტიპის რეჟიმის შემდეგ, როგორც იყო საქართველოში ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი. აი, კითხავ თუნდაც, მოსამართლე ჩემია, რომელმაც გირგვლიანის საქმეზე გამოიტანა ყველა კარგად ცდილი ორი გაწვრთნილებას და ეს იგივე სტრასბურგის სასამართლომაც აღიარა ასეთად საბოლოო ჯამში. მუშაობს დღეს. მე ყოველში მუშაობდა ბოლო პერიოდიდან და წახალ ფორმაკიძის ყოველ კუპალიანი მოსამართლე. კი, კი ბატონო, ყოველ მუშაობს ვაზაგაშვილი. ყოველ მუშაობს ეს ადამიანები და რა თქმა უნდა ნონსენსი არის, რომ ერთის ხრივ პარლამენტმა ქვეყნის უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანო მიიღოს აქტი კონკრეტულად ესა და ეს ადამიანი კონკრეტულად ამა და მოსამართლემ გვარი სახელი პარლამენტმა დაადგინა, რომ ესე იგი ეს ადამიანი პოლიტიკური ნიშნით გაასამართლეს, უმძიმესი ბრალდება და მეორე მხრივ ის მოსამართლე დარჩეს სასამართლო სისტემაში და განიხილოს მერე კიდე ადამიანების საქმეები. ეს არის ნონსენსი და ჩვენ უნდა გვესმოდეს რა არის ამისი მიზეზი, ამას არ შეიძლება გვერდი აუაროთ, სიმართლეს უნდა ჩავხედოთ თვალებში, რომ როგორც სააკაშვილს ჭირდებოდა მორჩილის სასამართლო, ისე ჭირდება ივანიშვილსაც მორჩილის სასამართლო და მოსამართლე ურთმელზე არის ძალიან პირდაპირ დადასტურება. მე მოგიყვანეთ უკვე იმისი მაგალითები, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის დროინდელია? სააკაშვილის დროინდელი არის, კი, ურთმელზე გვარმია ტირის ხოლმე ეთერებში, რომ ჩემი დანიშნული არისო და მე ხა არ მინდა ასე ვთქვათ, არ უნდა წაქცეულ სიხლი არ უნდა დააჭირო და მაშინ ვყიროდი მე, რომ არ დანიშნოთ ეგენი მეთქი კონკრეტულად ურთმელზის გარდა სხვებზე ძალიან ბევრზე და ვეუბნებოდი ეს ხა ნიკასთვის არ მითქვი არასდროს, მაგრამ ერთ-ერთ მინისტრს აუხდა მე, მოხდა თვითონ გალიაში, რომ შეიძლება მოხდე მაგ მოსამართლესთან მეთქე და ნუ იზავ ისეთნაირად და ისეთნაირ სისტემას თუ ჩამოაყალიბებთ, რომ მაგათი გასასამართლებელი გახდებით მეთქე. ეხა ამ თავრობას მინდა უთხრა, რომ მერაბიშვილს აუხდა ეს რაც უთხარი, რომ გაასამართლა კუბლაშვილის სასამართლო. ეხა შენ მინდა გითხრა ჩემო ძვირფასო ბიძინე და ჩემო ძვირფასო ირაკლი ხარიბაშვილი, რომ ბადაშვილი წაგიყენებ და შოთაძე წაგიყენებ ბრალს, სხვა ვინმე კი არ წაგიყენებ. ამიტომაც კარგი სასამართლო და კარგი პროკურატურა ჟარგონზე რო ვთქვა, კარგი არის, როგორც ამბობდნენ ხოლმე, რომ ციხეებს რო კარგს გააკეთებს თავრობა, კარგი არის, რომ ბოლო-ბოლოდ უდაიჭერს მე მომდენო თავრობა, კარგ კომფორტულ საკანში მოუწევს ცხოვრება და კიდე უფრო მეტი სამართლიანობა თუ გინდათ ამ შავი იუმორის გარეშე. როდესაც ჩამოაყალიბებ კარგ პროკურატურას და კარგ სასამართლოს, შენ ოპოზიციას ვეღარ დაიჭერ, მაგრამ სამაგეროდ ვერც მომდენო თავრობა ვეღარ დაგიჭერს, თუ რა თქმა უნდა დანაშაული არ აღარ ჩადებს. მე სხვანაირად ვკითხავდი ამ ხელისუფლებას ნაციონალური მოძრაობის ბევრი წარმომადგენლის, ვინც ის მსახურებს პატიურობას დაჭერა უნდა? არა, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლებას ნაციონალური მოძრაობის ესეთი ტოტალური გასამართლება კი არა, ამ ხელისუფლებას უნდა, ეხა პოლიტიკური რეპრესიის იმ ხელისუფლებას თავის ფორმა ჰქონდათ, ამას თავის ფორმა აქვს. ამათი ფორმა არის წერტილოვანი დარტყმები. აქ გადაწყვეტილებებს არ იღებს თავური პროკურორი. მაშინ მაგალითად იყო სააკაშვილის არა პირადი ბრძანება, არამედ სააკაშვილის ზოგადი ბრძანება იყო, რომ პოლიტიკური ოპონენტები ყველა უნდა იჯდნენ ციხეში, ვინც გაბედავს ქუჩაში დაპირისპირებას გარდა საერთაშორისო არენაზე ცნობილი სახეებისა. ეხლა ესე არ ხდება. ეხლა არის პირდაპირ ბიძინე ივანიშვილის ოჯახიდან გამოდის გვარი და სახელი ხოლმე, რომ აი ეს დაიჭირეთ. და მისი ყველაზე კონკრეტული დადასტურება იყო ალასანიას თანაგუნდელების დაპატიმრება, როდესაც ჩვენ გვახსოვს, რომ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე ეხლაც არ არის დამთავრებული პროცესი და ადამიანები თვეობით იჯდნენ ციხეში და საბოლოოდ მოუხსიათ მათთვის უკვე, როდესაც მთელი მსოფლიო ჩაერთო ამაში წინასწარი პატიმრობის შეცვლა. მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს ბერკეტი გამოყენებული ყოფილიყოს ეწოლის ბერკეტი ირაკლი ალასანიას წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, მოგწონს არ მოგწონს ალასანია, ეს საერთოდ სხვა საქმეა. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ადამიანები 6 თუ 7 ოჯახი, ყველას თავისი შვილი ყავს, ზოგ შეიძლება შვილიშვილებს ყავს, ეს შვიდი ოჯახი გააუბედურა ბიძინე ივანიშვილმა იმის გამო, რომ ამ შვიდი ადამიანის მიმართ კი არ ქონდა პრეტენზია, მასსა და ირაკლი ალასანიას შორის მიმდინარეობდა პოლიტიკური კონფლიქტი. ეს არის ამორალობა, ეს არის უზნეობა და ეს პერიოდი საქართველოში უნდა დამთავრდეს. პოლიტიკური დაპირისპირების იარაღი უნდა იყოს, კლიპი უნდა იყოს, დებატები უნდა იყოს, საარჩევნო ბიულეტენი, მაგრამ არ შეიძლება კონკრეტული ოჯახები გააუბედუროს პროკურატურა და პოლიცია იმის გამო, რომ ეს გამოყენებული იქნეს პოლიტიკური დევნის იარაღად. შეიძლება მე პირადად მიმეჩნია, რომ ამის გამო ბიძინე ივანიშვილს უნდა წაიყენოს მოვა ამისი დრო ღარიბაშვილსაც და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ საქმეზე დაკვეთას იძლეოდა, არის სისხლის სამართლის
კოდექსის მუხლი ჩარევა გამოძიების ორგანოების საქმიანობაში და ამ მუხლით ბრალი უნდა წარედგინოს და დადგება ეს დღე მე გარწმუნებთ. არც მერაბიშვილი იცინოდა რამდენჯერმე პარლამენტის ტრიბუნაზე როცა იდგა, მე პარლამენტის ასე ვთქვათ პარტერიდან ვეუბნებოდი და ვაფრთხილებდი ამ შესახებ და იცინოდა ეხლა რომ კუკავა მემუქრება დაჭერითო. მას აუხდა. ეხლა მინდა ივანიშვილსაც უთხრა რომ მახსოვს იგივე მის მოგვიდა თვითონ უტიაშვილი დადგება დრო, როდესაც ძალიან ბევრი საქმის დეტალები, რომელიც ახლა განიხილება სასამართლოებში, ამ საქმეებთან დაკავშირებით ეს მოსამართლეებიც მისცემენ ჩვენებას, მათ თანაშემწეებით მისცემენ ჩვენებას და ეს ყველაფერი უკვე შემდეგი, არ ვიცით, ვინ იქნება პროკურორის საქმეებში, საქაღალდეებში დაიდება უკვე ბიძინა ივანიშვილის და ირაკლი ღარიბაშვილის სისხლის სამართლის საქმე. თუმცა ერთის მხრივ მაინც კარგია, რომ მინისტრები ზოგადად არ უბძუთ ჩვენ მინისტრის ინსტიტუტს, მაგრამ რამდენი მინისტრი აღმოჩნდა პატიმრობაში, მაგრამ თუ პრეზიდენტი შეიქმნა მინისტრის დონეზე, რომ შეიძლება კანონი ასრულდეს, მაგრამ ეხალხანს დააკავეს მოლდოვის პრემიერ-მინისტრი თუ არ ვსტები სადღაც მილიარდ დოლარამდე ასე ვთქვათ კორუფციაში ედება მას ბრალი, ჩვენთან ეს პრეზიდენტი ჯერ ვერ შეიქმნა თუ არ შეიქმნა. დაგისვამდი კითხვას ასე, მიხელ სააკაშვილის თეორიულად დაკავება იგივე ინტერპოლის გამოყენებით. იყო თუ არა შესაძლებელი და თუ იყო, რატო არ იქნა გამოყენებული ეს ინსტრუმენტები და არგუმენტები და მტკიცებულებები, თუ უბრალოდ შეუძლებელი იყო ამის გაკეთება? იმის შეუძლებელი არ იყო. ეს იგივე ღარიბაშვილს ან თქვა ივანიშვილს, ვინც შეიძლება თქვენი განცხადებით იყოს დამნაშავე, მაშინ პირველი პირის დაკავების პრეზიდენტი უნდა კონდეს, ხო? თუ ის იმსახურებს და მე მგონი იმსახურებს. ლაშა, არანაირი პრეცედენტები საქართველოს არ შექმნილა. ეს არ არის მართსაჯულების პრეცედენტები. მართსაჯულება იქნება, როდესაც ჩვენ ხო ვიცით ახლა რომ მერაბიშვილი და უგულავა იმიტომ კი არ ზიან ციხეში რომ კორუფციას ედავებიან. მერაბიშვილი და უგულავა იმიტომ ზიან ციხეში რომ პორტირებაზე განაცხადეს უარი. თუმცა დანაშაულებს იყვნენ და დანაშაულებს იყვნენ, მაგრამ ამ დანაშაულებში ხდება სელექცია, რომ აი შენ რო ესე იგი ბევრს ყვირი ხარ, შენ დაგაპატიმრებ და ვიღაცა ეხა რომ გადმოხტა, აგერ ეს რა ქვია, კახაოქრიაშვილი და ხო მაგრამ ადეიშვილი და სააკაშვილი გადახდნენ თუ რატო არ დაა? არა, ადეიშვილი გაიქცა, ერთადერთი ადამიანი ვინც გაიქცა მართლაც. რატო ვერ იყენებენ ინტერპოლს თქვა მაგრამ? რა არისო ადეიშვილი დანაშაულები? ისეთ რა არის რაღაცა გარიგება, საერთოდ მე მინდა გითხრათ, რომ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები თითქმის არც ერთი არ არის დაპატიმრებული 3-4 გამონაკლისიც თქვენ ვინც ის ციხეში და ეს გამონაკლისებიც ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური დასაბუთება. აი კონკრეტულად გეტყვით, რომ ანო მერაბიშვილი გადაყვა საერთოდ არაფერ შუაში არ იყო გეი აღლომს. გეი აღლომის ჩატარების ცდელობა რო იყო 2013 წლის მაისში, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ამ ხელისუფლების და ბიძინა ივანიშვილის გინება დაიწყო ფართო საზოგადოებამ. გახსოვთ, ეს 17 მაისს დაიწყო და 18, 19, 20, 21, ვიცი რა ხდებოდა ოცნების კულუარებში, მაშინ ეს პერიპეტიები და გადასაფარად დაადო. 4 დღე ვერ გადაფარეს თემა და აი დაინგრა არელოდნენ ამ ხელა რეზონანსი თუ იქნებოდა და რო იფიქრეს რომ აი რითი გადავფაროთ ეს თემა, ეს იყო ანო მერაბიშვილის დაპატიმრება. იგივე იყო გიგი უგულავაზე. როდის დააპატიმრეს? პირველიდან მეორე ტურამდე, როცა პირველი ტური წააგო ქართულ მოსწრებში და შემოვიყვანოთ, მაგრამ მე მაინც კითხვას გამიმორებდი, რა მოხდა ადეიშვილთან და სააკაშვილთან მიმართებაში? ადეიშვილთან დაკავშირებით გითხარ, ეს არის ერთადერთი ადამიანი, ვინც გაიქცა. გავიგე, მაგრამ რატო ვერ ინტერპოლის საკმარის წინსებულები მართლა არ აქვს თუ არ იყენებენ? მოდით შემოვიყვანოთ მაყურებელს და შენ და გამოთხოვზე იმპასუხოთ. გისმენთ? გავარჯიოთ, მოგესალმებით. გავარჯიოთ, ეთერში ხართ. რა მაინტერესებს იცით? ალო, ისმის ჩემი ხმა? დიახ. ისმის ჩემი ხმა? დიახ, ისმის, გისმენთ. ისმის ჩემი ხმა? ისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. რა მაინტერესებს იცით? აი ახლა ეს სასამართლო რომელიც რუსთავი ორთან დაკავშირებით, ან რატომ არ არიან დაჟილების ხვეები? აი რა წამენდნენ ამ ხალხს? ორი არის დარჩენილი გარე და არც ერთი არ არის დაჟილი. დიახ. ახლა ის მაინტერესებს კიდევ რომ აი ეს მოსამართლეები რო ასამართლებენ უსამართლოდ ამ ხალხს? თვითონ რატო არ ასამართლებენ იმის მე, როცა ეს გასაჩივდება შემთხვევაში, ხო? მაგრამ გამაცხდება ეს ადამიანი და გამოვა გაზ. თუ წვილი განაჩენი მიიღო იმ ადამიანს, ცხოვრება ხო დაუნგრია და აუწესა იმ. გეთახმებით. როცა გააჩერა პატიმრობაში, რატო მოსამართლეზე არ მოქმედებს ეს არაფერი? კი ბატონო, მადლობა. კარგი შეკითხვა. ჩვენ მოსამართლეზე საუბრობდით. უბრალოდ მე ამ კითხვას გავმეორებდი სააკაშვილთან ადეშთან მიმართებაში და შემდეგ აქვე დავუმატოთ ეს კითხვა, რაც იყო. მოსამართლეზე პასუხისმგებლობის საკითხი. ჩვენთან ფაქტურად მოსამართლე პასუხისმგებლობაზე განთავისუფლებული არიან, სამწუხაროდ ჩემი აზრით. თუმცა ამას გამართლება ჰქონდა ის, რომ ზეწყლის მექანიზმად და ინსტრუმენტად არ გამოიყენონ მათზე სავარაუდო, ასე ვთქვათ, ბრალეულობაო. სხვა კონტექსში როგორ ხდება ეს, აქ თუ არა მოსამართლეს პასუხისმგებლობა გამოტანილ განაჩენზე, თუ კი თუნდაც დამტკიცდა, რომ მას შეგრებულად დააპატენ, ესე იგი, ვთქვათ, გააყალბა, უკანონო გამოცხადება გამოიტანა, ამის გამო ინგლისში, ამის გამო არც საქართველოში არ არის გათავისუფლებული არავინ. აბა რისგან გათავისუფლდა 2010 წელს? 2010 წელში ცალკე მუხლი იყო წინასწარი შეცნობით ადამიანისთვის უკანონო განაჩენის გამოტანა და ეს გაუქმდა, მაგრამ
არა, უყურეთ არის მაგალითად თანამდებური მდგომარეობის ბოროტად გამოყენება, უბრალოდ მტკიცების სტანდარტი არის კი, რა თქმა უნდა, ვრცელდება, იმიტომ რომ გამონაკლისი დადგენილი არ არის. უბრალოდ მტკიცების სტანდარტი არის მაღალი, თუმცა არანაირი პრობლემა არის მაღალი სტანდარტის პირობებში მტკიცებულებების მოპოვების არ არის. ანუ გირგვლიანის მოსამართლეს შეიძლება გირგვლიანის მოსამართლეს ვერ კი შეიძლება დაიჭირო, ოღონდ ვერ დაიჭერ იმის გამო, რომ გამოიტანოს სწორი თუ არასწორი გადაწყვეტილება. დამატებით უნდა მოიპოვო მტკიცებულებები იმის შესახებ, რომ მან ან კიცებულება გააყალბა, ან პროკურორთან ქონდა საუბარი, ან ზევიდან დაავალეს, ან ქვევიდან დაავალეს და ასე შემდეგ. გასაგებია? და აი იმ მუხლით, რომელიც გაუხდა, უფრო მარტივად რატო შეიძლებოდა ამის გაკეთება? იქ ეწერა პირდაპირ უკანონო განაჩენი და ნუ ის იმ მუხლთან დაკავშირებით მართლაც არსებობდა გარკვეული კითხვები, იმიტომ რომ განაჩენი უკანონო თუ კანონიერი ამას სასამართლოს წვეს და ვინმე გადაწყვეტს მაშინ? ხო, ვინმე გადაწყვეტს მაშინ, იმიტომ რომ პროკურატურას იყო იქ პრეცედენტები და ეგეც ნონსენსი იყო, როცა საქმეს ძრავდა პროკურატურა უკანონო განაჩენის გამო, ამ დროს პროკურატურაზე ზემდგომი. ამას გეუბნები ლაშა, რომ ეხა ჩვენ შევდივართ იურიდიულ დეტალებში, ეს არსებობს ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში იურიდიული მექანიზმები, რომ როგორც განიღილავს შენ და შენ საქმეს ჩვეულებრივი სასამართლო, ასევე უნდა ესწრაფოდოს სპეციალური სასამართლოან პალატა, რომელიც განიღილავს იმ მოსამართლეებს საქმეს. არა, რა თქმა უნდა. ანუ მექანიზმების პრობლემა არ არის, რომ აყურებელი პირველი გადაცემაში ასე აქტიურობს, ბოდიში შეგაწყვეტენ, მაგრამ სხვა მიგესალმები. მაინტერესებს საუბრობთ დაუჯელობის სინდრომთან დაკავშირებით. თვითონ ეს დაუჯელობის სინდრომი საუნდეს სიცვალოს ხალხის აზროვნებაში, რომ დაუჯელობის სინდრომი არ იყოს. არა, უნდა გააკეთოს თავკოპა მაგისტრის. უკაცრავად არის მის ხუთი. გავიგე შეკითხვა და უპასუხებ ამასაც და წინას ჯერ წინას მელმა თქვა. გასამართლებასთან დაკავშირებით და ასცენა სწორი ტერმინი ახსენა, რომ ბევრი ადამიანი რო გააუბედურესო, მე ხა ამ საქმეში ჩახედული ადამიანი ვარ და მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ყველა მიცის საქართველოსში რა არის ხედრიონი და დღემდე წევლია ხედრიონის და მომგონს და ესე იგი ყველა წევრს არცერთ ხედრიონს არ დაუტრიალებია საქართველოს იმდენი უბედურება, რამდენიც დაატრიალა პროკურატურას, სასამართლოს და შინაგან საქმეთა სამინისტროს. იმდენი ადამიანი გაუბედურებული, რამდენიც ყავს საქართველოს გენერალურ პროკურატურას, არ აყავს საქართველოს ყველა კანონიერ ქურს და ხედრიონელს ერთად გაუბედურებული. აი რომ დათვალოთ უბრალოდ და ჩამოთვალოთ და შეადაროთ ციფრობრივად და ამის გამო არავინ არ არის დასჯილი. რამდენი ათასობით ადამიანი მარტო უკანასკნელი 25 წლის მანძილზე იარაღი ჩაუდეს და ნარკოტიკები ჩაუდეს და პოლიციაში ცემეს და აწამეს. ერთი პოლიციელი თუ იცით, რომ ვინმე ამის გამო პასუხი აგო. რა შეხება? აი ხო, ვაზაგაშვილის საქმეზე. ხო, ეს საჯური ვაზაგაშვილი. ეს ლაშა მარცვლეულობა არ არის. ეს არის პოლიტიკური რეზონანსი ხა. თუ პოლიტიკურ ეკრანზე თუ გამოვიდა საქმე და მეერე თუ მოყვა რეაგირება, ეს მარცვლეულობა კი არ არის. ეს არის პოლიტიკური ბრძოლის შედეგი. მარცვლეულობა არის ის, რომ მოხდა დანაშაული, დაიწერა განცხადება, გამოიძიეს დასაჯეს. აი ეს არის მარცვლეულობა, თორე ხა პოლიტიკური ოპოზიცია თუ გამო არა, მეორესაც მინდა. იური ვაზაგაშვილი რა ეფექტებიათ? დიო. აი თუნდაც იმ ადამიანებს დააკავებდნენ? პასუხი გაცემული არის ლაშა უკვე, რომ 3 წელი არის გასული და არ იყო. 3 წელი იყო გასული ამ თითქმის 2 წელიწად ნახევარი და დასჯილი არავინ არ არის. ის ისე დაჭერდა, რომ ნაწილი მაინც დაიწერა. კი ბატონო, რაც შეეხება მეორე მსმენელმა იკითხა დაუჯელობის სინდრომთან დაკავშირებით, რომ რა უნდა მოხდესო. ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის დაუჯელობის სინდრომის ამოფრასთან დაკავშირებით, თუ ჩვენ სახელმწიფო ვართ, რომ უნდა იყოს ერთი და იგივე სტანდარტი. აი მე მაგალითად ვარ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ხელმძღვანელი. ვიღაც პარტიები მომწონს, ვიღაცები არ მომწონს, მაგრამ არ შეიძლება რომ მე ან თავრობას ან ვიღაცას როგორც მოწონს, აი ამის მიხედვით ხორციელდებოდეს მარცვლეულობა. თუ ვაპატიმრებთ რაღაცა კატეგორიას, სისხლის სამართლის კოდექსში წერია მაგალითად, რომ ვაპატიმრებთ იმ ხალხს, რომელიც მიტინგებს არ ბევდა, მაშინ უნდა დავაპატიმროთ ყველა, ვინც მიტინგებს არ ბევდა. თანაბარი მიდგომა უნდა. თუ ამბობთ, რომ ისეთი კეთილშობილები ვართ და ისეთი გულმოწყალეები ვართ, რომ პატიობთ, მაშინ უნდა ვაპატიოთ ყველას, ერთი და იგივე სიმძიმის დანაშაული ვისაც აქვს. როგორც კი ვიწყებთ გამორჩევას, რომ იცი რა, აი ნაციონალები კი დამნაშავეები იყვნენ, მაგრამ აი ეს უგულავა რაღაცას ბევრს ხმაურობს და გავუშვით 10 წლის ციხეში და აი ეს რა კარგი ნაციონალი არის, კაცო ოქრიაშვილი ჩვენ ხარეზე გადმოვიდა ეხა და ჩვენ სასარგებლო ჩადის დანაშაულებს. მოდი ამას ვაპატიოთ. აქ მარცვლეულობა კვდება. ამიტომაც მე თუ მკითხავ საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უნდა დაიწყოს დანაშაულების გამოძიება 92 წლიდან თუ რა რომელიდანაც არის დამოუკიდებელი საქართველოს პირველი დღიდან მოყოლებული სამხედრო გადატრიალებიდან მოყოლებული. იმიტომ რომ როგორც კი შენ პოლიტიკური კონტექსტი შემოგაგ და ამბობ რომ იცი რა აი ხა იმ საქმის გამოძიება არ მიმაჩნია მიზანში, არა, პოლიტიკური კონტექსტისგან პროკურატურა უნდა იყოს დაცლილი. მოვიდა სისხლის სამართლის საქმე, არის მტკიცებულება, ჩასვით ციხეში. არ არის მტკიცებულება, გაუში გარეთ. აი ეს უნდა იყოს პროკურატურის რესურსი აქვს და რატო არ აქვს რესურსი ამ კითხვას გავიმეორებდი ფაქტიურად, იმიტომ რომ გასვით სახის კითხვა დავსვი უკვე, მაგრამ კიდევ ერთ მაყურებელი ამასობაში გისმენთ ეთერში ხართ. ეთერში ხართ, გისმენთ. გესმით ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ.
Алло, ჩემი ხმა გესმით? დიახ, დიახ, გისმენთ? ვისა უბრო? დიახ, გისმენთ, გამარჯობა. კახასთან მაქვს ასეთი, მინდა კახას უთხრა. კახა, თქვენ როგორ დაში კენ სიყრიდით, სხვათაშორის თქვენ მაშინ წააგეთ, მაგრამ ძალიან დიდი გაყალბება მოხდა. ჩვენ სუბანზე და მართლა გოგოები იბრძოდნენ გლადიატორებივით, რომ კახას გაემარჯვოდა, ეკუთვნოდა კიდეც კახას გამარჯვება. და ყველა ექსტრემალურ სიტუაციაში თქვენ კახა იყავით ყველგან. მაგრამ ეხლა საკონს ახლა უსმენდი სხვა ბრძანდებოდი თქვენ და საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს ნუ გამიმართლებ რა კახა, ძალიან გთხო. მე ვარ ბათუმელი, ვიცი ყველაფერი, ცხოვრობ ეხლა თბილისში. კაცმა რომელმაც აიღო ბინა საჩუქრა და იმას ვერ ხვდება კაცი, ვითომ საშუალება არ აქვს რომ ამ წილშულიანი ქალი რომ გამოაგდო გარეთ და ხოლმე მე ის ოჯახის წევრი იყო, იმას მოსვენებას არ მისცემ. დიდი მადლობა პირველ რიგში, დიდი მადლობა თავიდან კომპლიმენტებისთვის და მეორე, არავითარ შემთხვევაში პაპუაშვილი მე არცად არასდროს არ გამიმართლებია და გეთანხმებით რომ თავიდან ბოლომდე ეს იყო სააკაშვილის პოლიტიკურად მიკერძოებული მართლმსაჯულების წარმომადგენელი, თქვენ ახლა ვიკავი სხვა ტელე არსე და იქ ოცნების წარმომადგენელმა თქვა რომ როცა ჭირდებათ ახლა ურთმელიძე რომ ურთმელიძეო მოსამართლე არისო და პატივცემო და მე იმის არგუმენტად მოუყვანე ეს პაპუაშვილს მე კი არ ვამართლებ მე ვთქვი რომ ახლა ესე იგი როცა არ მოგწონს მოსამართლე შეგიძლია დაარქვა რომ ნაციონალი მოსამართლეა პაპუაშვილი და კვერცხები ესროლო და ესე იგი როცა მოგწონს ის ურთმელიძეც ხო ნაციონალების დანიშნულია ახლა ურთმელიძე ესე იგი თურმე მოსამართლე ყოფილა და პატივი უნდა უცეს და მის საქმიანობაში არ უნდა ჩავერიოთ ამის დასადასტურებლად მოვიყვანე მე პაპუაშვილზე განხორციელებული თავდასხმა და ეხლაც ლაშასთან ამაზე ვსაუბრობდით რომ უნდა გქონდეს ერთი სტანდარტი. ეხლა პაპუაშვილის გამოტანილი გადაწყვეტილება არ მოგწონს და ურთმელიძის მოგწონს? არა, მე ვფიქრობ რომ ნაციონალური მოძრაობის დანიშნული მოსამართლეები და მე პირადად მართლა ასე ვფიქრობ და თუ ამას გაიზიარებს საზოგადოება და პარლამენტი რომ ნაციონალური მოძრაობის დროს და განხორციელებული დანიშნები ყველა დადგეს ეჭქვეშ. მაგრამ ეხლა თუ ამბობთ და ამას ბიძინა ივანიშვილი ამბობს რომ არა ჩვენ ვერ შევეხებით ძველ დანიშნულ მოსამართლეებს, მაშინ არავის არ უნდა შეეხო. და ესე იგი შენ თუ ელოდები იმას რომ მოსამართლემ გადაწყვეტილება გამოიტანა და ესე იგი შენ სასარგებლოდ თუ გამოიტანა გადაწყვეტილება, მაშინ კაი ბიჭია თავზე ხელს გადაუსვამთ და თუ შენ საწინამდებოდ გამოიტანა მერე გაგახსენდება რომ სააკაშვილის დანიშნულია ეს მართლმსაჯულება არ არის და ხა ქალბატონს მინდა უთხრა მის სიტყვებში ჩანდა ეხლა რომ ბევრი ეს წლები არის ბევრი რამე ეს გულის შესტკივა საერთოდ არ მაღელვებს ქალბატონო ამ ორი კრიმინალის ბიძინა ივანიშვილის და მიხეილ სააკაშვილის შიდა კლანური დაპირისპირება. ეს ქვეყანა მე რო დავიბადე იყო 5.500.000 და ეხლა არის დარჩენილი 3 მილიონი. აი ჩემს თვალწინ ჯერ ნავი ნახევარი ცხოვრება გავიდა და ეს ქვეყანა განახევრდა. ნადგურდება და პაპუაშვილის და სააკაშვილის და ივანიშვილის დაპირისპირებას რა ვქნათ? კიდე 20 წელიწადში შეიძლება ნახევარი მილიონი კაცი დავრჩეთ ამ ქვეყანაში. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ჩვენ გვჭირდება სასამართლო, რომელიც იქნება პოლიტიკურად ნეიტრალური, რომელშიც არც სააკაშვილი ჩარიო. როგორ დაკომპლექტდეს ეს სასამართლო? ძალიან მარტივად, აი ეს გამოგონილი არის ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში. თუმცა ერთ რაღაცას გეტყვი ლაშა, რომ ხა შენ კითხულობ იურიდიულ მექანიზმებს. იურიდიულ მექანიზმებზე, არა, მე გეტყვი, იურიდიულ მექანიზმებზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის პოლიტიკური კულტურა, რომელსაც ამკვიდრებს ყოველთვის პოლიტიკური კულტურა და მაშინ არანაირი იურიდიული მექანიზმი არ გიშველის, იმიტომ რომ ცნობილი ისტორიული ფაქტია მე გეტყვი, რომ ყველაზე დემოკრატიული კონსტიტუცია 30-იან წლების ევროპაში ქონდა ვის? საბჭოთა კავშირის. სტალინის დროს ქონდა ყველაზე დემოკრატიული, ბევრად უფრო დემოკრატიული კონსტიტუცია. ხო, ამიტომ თუ ხელისუფლება არ ცემს თავს იმას კანონმდებლობას პატივს, ეხლა იქ იმ კანონში რას ჩაწერ მნიშვნელობა არ აქვს. და რას ნიშნავს კანონის მიმართ პატივისცემა? თქვენ იცით რომ როდესაც ჯორჯ ვაშინგტონი აირჩიეს ამერიკის პრეზიდენტად და ორი ვადა გავიდა, თქვენ შეიძლება არ იცით და ბევრი არ იცით და ვიტყვი, მაშინ არ ეწერა ამერიკის კონსტიტუციაში რომ ორი ვადით არ შეიძლება ეს მე-20 საუკუნის რუზველტის შემდეგ ჩაიწერა. ვაშინგტონს ეხვეწდნენ და მან თქვა რომ არა, მაშინ მე გავხდები მეფე. აი ეს არის, როდესაც ადამიანი პატივისცემს. ამიტომ როცა ბიძინა ივანიშვილს მივიდა შოთაძე და ეუბნება რომ მოდი ახლა ალასანიას ხუთი კაცი ჩაუგდოთ ციხეში და მერე ვნახოთ რა ენაზე ილაპარაკებსო, აი ვაშინგტონობა და დიდი სახელმწიფო მოაზროვნეობა ის უნდა ეთქვა რომ არა, ალასანია ჩემი პოლიტიკური მოწინააღმდეგეა, მაგრამ პროკურატურა სამის წინააღმდეგ არ გამოვიყენა. თუნდაც კანონმდებლობაზე მაინც და ქალბატონის შეკითხვას დავასრულებ, ლაშა, უბრალოდ რომ მე მინდა ქალბატონო რომ აი ამ დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია და გეთახმებით მაგ დეტალში კონკრეტულად პაპუაშვილზე, რომ პაპუაშვილი არის ნაციონალი. მაგრამ ამ თემებზე კი არ მიდის განხილვა, რა გვინდა რომ ამ ქვეყანაში ესე იგი ხან მხედრიონის და შევარდნაძის და მიშას და ივანიშვილის და ამ კლანურ ჭაობში ჩაიძირა ეს ქვეყანა.
ჩვენ გვინდა რეფორმა, ჩვენ გვინდა სასამართლო, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ღარიბაშვილი და მიხეილ სააკაშვილი არ დაურეკავენ და არ დაავალებენ სამართლის საქმეს, რასაც ახლა ურთიერთობა. პირდაპირ დემოკრატიას ბოლო კითხვა იმით რომ პრაქტიკულად ამოწურულია, ვისაუბროთ რა კუთხით. მოსამართლეების პირდაპირ არჩევნები პრაქტიკულად არ სტარტდება, მაგრამ პროკურორების არჩევნები ტარდება უფრო მასობრივად და ფართოდ იგივე თუნდაც შეერთებულ შტატებში. აი ახლა დღეს რაღაც კონფერენცია იმართება, პროკურორები თავის თავს ირჩევენ ფაქტობრივად ან საკუთარი წრიდან თვითონვე. შეიძლება გამოუთხარი ახლა მაგ არგუმენტის ძირი მაგ სისტემას და ინსტიტუტს. სხვა სისტემა ყოველდღე ჯობია პროკურორმა ერჩიონ თუ თქვა იყოს პირდაპირ არჩევნები როგორც შეერთებულ შტატებში. შენ კიდე აი მეგრელებზე ჩვენზე არის ანეკდოტი რომ ასე ყურის აი დგაქოთ ასე რომ გააკეთა და შორიგზიდან ული რატომ გაცდა არ არის ეგ პრინციპული მექანიზმი არჩევითობა აბსოლუტურად არანაირი კავშირი შენ თვითონ მოიყვანე ახლა არგუმენტი რომ ყველაზე დემოკრატიული ინსტიტუტი როგორიც არის არჩევითობა არის ნომინალური მაგალითად არჩევნია მიერჩევს ხომ ალბათ და ამას ვიძახი რომ აქ ნიშნულობა აქ არჩევნებზე როცა ვლაპარაკობთ რომ ხელისუფლებაში უნდა აერჩიოს ხალხმა ის პოლიტიკური ძალა რომელსაც რეალურად აქვს მესმის მაგრამ პროკურატურის პირდაპირ არჩევნები არის თუ არა გამოსავალი არა აბსოლუტურად არა უფრო იმიტომ არა სკოლებში რომ აირჩიეთ სამეურვეო საბჭოები რამე სკოლებში დემოკრატია შემოს ხო შემოხვდა რა თქმა უნდა ლაშა როდესაც ხელისუფლებაში არის ადამიანი რომელიც პირდაპირ შინაგან საქმეთა მინისტრმა დაუკვეთა ფარული ვიდეო კადრები და გამოაქვეყნა ვიღაცა იმაზე აქტივიზზე ახალგაზრდაზე რომელიც კვერცხის ბიზნესს ედავებოდა მაფიოზები განგსტერები იყვნენ წინამთავრობაშიც ამთავრობაშიც და ეხა რა ამ მაგაზე არის პასუხი რომ გლის თავზე სახარებას კითხულობდნენ ისე სააკაშვილის და ივანიშვილის თავზე კონსტიტუციას კითხულობდნენ აი პერიფრაზე ისეთ მაგრამ ალბათ მაინც უფრო ფართო გახსნილობა და მეტი ადამიანის ჩართულობა არჩევნებაში გარკვეულად შანსს ზდის და ბოლოს არის შემოიყვანოთ კიდევ ეთერში და ვასრულებთ სამწუხაროდ გადაცემას ბატონო კახა თქვენ და კითხვა მაქვს გამარჯობათ გისმენთ დასვით კითხვა კარგია ბოლოს არის დასვით კითხვა გისმენთ იცით აი გისმენთ და საერთოდ ძალიან როდესაც გისმენთ, როდესაც თქვენ გამოდიხართ ტელევიზიით, იცით ჩება ისეთი შთაბეჭდილება, რომ განაწყენებული კაცის პოზიციიდან გამოდიხართ. აი ხედავთ მიტინგებზე, რაღაც სულ სხვანაირი იყავით და რა ხდება, ვერ გავიგე, აი ამ თავრობას შეიძლება სულ აი იყოთ რაღაცა ყველაფრით უკმაყოფილო. ყველა მიტინგზე, სადაც კი რაღაცა იქნება ამ თავრობის საწინააღმდეგო გამო თქვენ არ იყავით ოპოზიციაში? თქვენ ოპოზიციონერი კი არა ხართ. ეხა უკვე უფრო ნაციონალური მოძრაობის მომხრედ გამოდიხართ, ვიდრე დღევანდელი ხელისუფლების. იმის მაგალითად ხარში დაუდგეს თქვენისთან ადამიანები, რომლებიც მართლა თავს იკლავდნენ, რომ ეს რეჟიმი, ეს საშინელება მოგვეშორებინა. თავიდან დღეს გამოდიხართ და ლანძღვა გინების მე ხახნო არ შეიძლება ესე. ბოლოს და ბოლოს. მადლობა, ბატონო, გასაგებია, თუმცა მე გასაგებია, არ შეიძლება არ გამოეხოვრო, იმიტომ რომ მოდი რა ესე ვიტყოდი, ვისაც როგორ უნდა ესე გაიგოს, შოთაძე, რომელიც გვიჩიანის საქმეში იყო და გვიჩიანს უკანონო პატიმრობა უვადოთ და შემდეგ ხა 13 წლამდე შემომცირეს, მისი მონაწილეობითაც მიუსაჯეს, აი ესეთი პროკურორი რო არჩიეს, ბოდიში კახასთან ერთ პროკურორ სიტყვაზე პირობითად. ეს არ არის მიზეზი, ლაშა ჩემი პრეტექსტი. არა, ჩემი აზრით ის არის, უბრალოდ გვერდზე ბატონის ხმას, ხმებს ზოგადად ვიცნობ, ეს არის ზოგადად დასაქმებულ ქალბატონებს. დასაქმებული ქალბატონები არიან ესენი და აგიხსნით, მე კი არა ვარ ქალბატონო, განაცხადებული. თქვენ ძანებით დასაქმებული და აგიხსნით რატო? ის რომ ჩვენ ერთ მიტინგზე ვიდექით 5 წლის წინ, ეს არნიშნავს რომ ჩვენ თანამოაზრეები ვართ. მე მქონდა პრინციპები და იმიტომ ვიდექით და თქვენ მაშინ იყავით უმუშევარი და იმიტომ ვიდექით. თქვენ დაგასაქმეს ახლა და მე ისევ იგივე პრინციპები მაქვს. კონკრეტულად თქვენ არ გითქვით, მე რაზე ვარ განაცხადებული. აი მაგალითად, ერთ-ერთი ჩვენ რო ამბობთ რომ ხელისუფლებას ლანძღავთო, მე და თქვენ ერთად ვიდგებოდით, რადგანაც მიტინგებზე ბრძანდებოდით 5-6 წლის წინ და ვითხოვდით მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას. მეც თავს ვიკლავდით, თქვენც თავს ვიკლავთ. მე ახლაც ვითხოვ იგივეს. და თქვენ ახლა გიჩვენებათ, რომ ეს არის, ესე იგი, პროვოკაცია. რატომ? იმიტომ რომ ან თქვენ დაგასაქმის, ან თქვენი ოჯახის რომელიღაცა წევრი ქართულმა ოცნებამ. ახლა ვინ არის ჩვენ შორის უპრინციპო? მე რაიმეს ვითხოვ დღეს, ისეც რაც 7 წლის წინ, 8 წლის წინ, 9 წლის წინ არ ვითხოვდი? ზუსტად იგივეს ვითხოვ, რომ პროკურორი არ უნდა იჯდეს მთავრობის ჯიბეში და ადამიანებს პოლიტიკური ნიშნით არ უნდა დევნიდნენ და მაჟორიტარული არჩევნები არ უნდა იყოს და ის უმსგავსობა არ უნდა ხდებოდეს. მიშას რის გამოს ვებზოდი და თქვენ ისევე როგორც პარლამენტში ბევრი არის ნუკრი ქანთარიები და ბევრი მიშა სააკაშვილს დაუპირისპირდით იმის გამო რომ მოხსნათ სააკაშვილმა ეხლა ზოგიერთები თავმდებობიდან და შემთხვევით დაემთხვა ჩვენი ინტერესები იმ დროს და აღმოჩნდით ერთ მიტინგზე. ეს არნიშნავს იმას რომ ჩვენ ვიყავით თანამოაზრეები. თქვენ უკეთესი საქართველო არ გინდათ. თქვენ მოგწონთ დღეს ის რაც მიშას დროს არ მოგწონდათ, იმიტომ რომ მიშას დროს ამას აკეთებდნენ თქვენ წინაამდეგ და დღეს ამას აკეთებენ თქვენ მონაწილეობით. კარგი, სათქო თემას ვერ განავცობ, მაგრამ კითხვა მაქვს ბოლო მაინც ერთი, მივხვდით, რომ გვეუბნები რომ ეთერი დამთავრდა პრაქტიკულად.
Rustavi oris khardamchere mitigze tu tsakhvalt khval, tak jerat tu ara braldebis shantajtan dakavshirebit, isegi gvaramiets mer dges. Meore shekitkhvidan davitsqeb, rom shantajis braldeba jerat da dartsmnebuli var, eset shantaji ganxortsielda, gamdinere ikna ro chven ager moviqvanet khvedelidzis fakti da. Khvedelidzis braldi da zalyan beuri sva fakti moviqvanet lashe, rodesats dadasturebuli aris. Dadasturebuli aris. Es kho არა დადასტურებული არის თუ არა რომ ამ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები ფარული ვიდეო კადრები ხვედელიძის შემთხვევაში იყო TV25-ის საქმე და მეორე დადასტურებული არის თუ არა რომ ეს ფაქტები არ გამოიძიეს ან თუ გამოიძიეს იმ შემთხვევაში მორჩა აქედან გამომდინარე ჩვენ ყველას გვაქვს პრეზუმცია რა სჭირდებოდეთ ეს მეორე საკითხია რაც შეეხება იმას წავალ თუ არა ხვალიდელ მიტინგზე არ წავალ მე თუმცა აგიხსნით, არა იმიტომ რომ სოლიდარული არა ვარ, მე სოლიდარული ვარ და მე წინააღმდეგი ვარ რუსთავი 2 დაიხუროს. უბრალოდ რუსთავი 2-ის გარდა იმ სასამართლო დარბაზი გაძეგილი იქნება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებით. რუსთავი 2-მა ჩაუმართა ხა ცოტა ხნის წინ ინტერვიუ და მათაც იგივე უთხარი და მე ვერ წარმომიდგენია გივით არგამაძესთან ერთად ეხა მოვითხოვო სიტყვის თავისუფლება გასაგები მიზეზების გამო. ის რომ დღევანდელი ხელისუფლება ისევე ექცევა რუსთავი 2-ს როგორც ის ხელისუფლება ექცეოდა იმეც ეს ჩემთვის არ არის არც ამ ხელისუფლების გამართლება და არც იმ ხელისუფლების გამართლება. იმავე დოზით ყოველ შემთხვევაში. არა აქვს მნიშვნელობა იმავე დოზით თუ ამავე დოზით. ფაქტი არის რომ იმ ხელისუფლებისთვის თავარი მტერი იყო იმედი, იმიტომ რომ იმედი იყო მისგან დამოუკიდებელი და ის მიიჩნევდა რომ იმედი იყო მისი საწინააღმდეგო პროპაგანდა. ამ ხელისუფლების თავარი მტერი არის არა უმშევრობა, არა ტერიტორიული პრობლემები და არა სხვა რამე, არამედ რუსთავი 2 რომელიც მიაჩნია რომ მის რეიტინგს ქვევით წევს. თუმცა სამწუხაროდ ეს არხი წართმეულია და მისი სამართლებრივი მომავალი ალბათ სხვა. თუ შევეხებით იმას რომ ეს არხი წართმეულია თუ არა, აგერ წართმეული ხომ არის? რა თქმა უნდა წართმეული არის, ორი აზრი არ არის, მაგრამ მაშინ შევიდეთ ამ თემაზე, ვის მიერ წართმეული არის? არხს აზრი ნეხა ვინც წართვა იმას რომელიც სამართლიანობის აღდგენაზე არის საუბარი ეს არხი უნდა დაუბრუნონ წესით იმ ადამიანს რომელიც მოკლეს შარშან და რომლის საქმესაც არ იძიებენ არა ამ თემაზე კიდე ერთხელ მოგიწევთ აუცილებლად დიდი მადლობა სტუმრობისათვის გაგზავნებოდეთ დიდი მადლობა რომ გიყურეთ